შეიძლება ასეთმა სოკომ ადამიანს დაინფიციროს? საბედნიეროდ ოფიოკორდიცეპსის სოკოს ადამიანის ისე დაინფიცირება, როგორც ეს ლასტოფაში ხდება, ჯერ არ შეუძლია. თუმცა კლიმატის ცვლილებასთან ერთად შეიძლება ეს საფრთხე რეალობად იქცეს. საქმე იმაშია, რომ ჩვენი სხეულის თბილი ტემპერატურა საუკეთესო თავდაცვის ხაზია ინფექციური სოკოებისგან. თუმცა გლობალური ტემპერატურის მატებასთან ერთად სოკოები შეიძლება სიცხესთან ადაპტირდნენ. გლობალური დათბობის გამო ტემპერატურის მატებამ შესაძლოა სოკოებს ახალი ევოლუციური შესაძლებლობას მიანიჭოს. საუბარია სიცხის სტრესორებთან ადაპტაციაზე. და ეს შეიძლება იყოს ცუდი ამბავი ჩვენთვის, თბილი არსებებისთვის. სოკოსთვის ჩვენ სხეულში შემოღწევა და იქ გაჩერება პრობლემა აღარ იქნება. ლასტოფას იწყება ამ სცენარის მიხედვით, რომელშიც ერთ-ერთმა სოკომ მუტაცია განიცადა და მწერებზე თავდასხმის ნაცვლად დაიწყო ადამიანების დაინფიცირება. ანუ გლობალურმა დათბობამ სოკო აიძულა ევოლუცია განიცადა და სხვა ორგანიზმების დაინფიცირებინა. შესაბამისად, თუ დღეს ოფიოკორდიცეპსის სოკოს მხოლოდ მწერების დაინფიცირება და მათი დაზომბება შეუძლია, კლიმატის ცვლილების ფონზე თეორიულად არ არის გამორიცხული მანეს ბევრად უფრო თბილ ორგანიზმებში შეძლოს.